საქართველოში 23 საათია. ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. კუჩაში ბიძინა ივანიშვილს ეძახის პატრული. უკაცრავად მოქალაქეო, მოქალაქეო, ბიძინა კიდე მიუბრუნდება და ეტყვის: ვინა, ბიჭო, შენი მოქალაქეო? სოფლიოში საუკეთესოდ აღიარებული საქართველოს პროფკავშირების მუშაკები გაოცებულები ბრუნდებიან დაჯილდოების ცერემონიალიდან და ამბობენ: უკაცო, რა კარგია ეს ჯორჯია შტატი რომ არსებობს, ზოგჯერ როგორ ქშველის ხოლმეო. საღამო შეგდებისა თქვენს ტელე და რადიო ყუთებში ყოველდღიური გადაცემა ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან და მე მგარაცემის სამყარო ვასიკო ოდიშვილი გახლავართ. რუსეთსა და საქართველოში მოღვაწე ქართველი ბიზნესმენი და მეცენატი, ასევე 2000 წლიდან სან მარინოს საპატიო კონსული საქართველოში ბიძინა ივანიშვილი თურმე სრულიად ყოლად ირჯებოდა გადაჩეხვის პირას მდგომი საქართველოს გადარჩენისათვის. მეცაც გეტყვით საერთოდ ვინ არის, სადაურია და საქართველოშიც რა ესაქმება, ეგეც კი არ ვიცოდით აქამდე. მაგრამ ჩვენმა წარმატებულმა და სამაყო იუსტიციის სამინისტრომ ყველაფერს ფარდა ახადა და დღეს თავის ინტერნეტ გვერდზე შემდეგნაირი განცხადება გაშანშალა. რუსეთის ფედერაციის მოქალაქეს ბიძინა გრიგოლიძე ივანიშვილს 2004 წლის 22 ივლისს მიენიჭა საქართველოს მოქალაქეობა. საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით საქართველოს მოქალაქის მიერ სხვა სახელმწიფოს მოქალაქეობის მიღება იწვევს საქართველოს მოქალაქეობის დაკარგვას. სამოქალაქო რეესტრის სააგენტოს მიერ ჩატარდა წარმოება და დადგინდა, რომ ბიძინა ივანიშვილმა 2004 წელს საქართველოს მოქალაქეობის მიღების შემდეგ მოიპოვა საფრანგეთის რესპუბლიკის მოქალაქეობა. აღნიშნული გარემოებიდან გამომდინარე, ბიძინა ივანიშვილს შეუძლია საქართველოს მოქალაქეობა. ესეც ასე. აბა, მუშაობს თუ არა ყველაზე ოპერატიულად ჩვენი სამოქალაქო რეესტრი? კაცი, თუმე 2004 წლიდან აღარაა საქართველოს მოქალაქე და ჩვენებაც ეგრევე 7 წელიწადში გაარკვის და გვაცნობეს. მეტი ეგრე წოდებული შუსტრობა მე ნამდვილად არც ამ მინახავს და ზუსტადაც მაგითი გაითქვა სახელი საქართველოს იუსტიციის სააკლებმა. ესე იგი რა გამოდის? ყველამ ვიცით, რომ ბიძინა ივანიშვილი საქართველოში კერძოდ კი ჭორვილაში იმყოფება და იქიდან აპირებს ჩემი ტელეკომპანიის ყიდვას, თანაც სამმაგფასად. ხედავთ ჩემო ძვირფასო ტელემომზიდლებ? ჩემმა მაღალმა როგორ ააყვავა საქართველოში ტურიზმი? რამდენი ინვესტორი მოიზიდა, მაგრამ ჩემს პატარა მაესტროს მაინც ვერაფრით გაუტოლა თავი. ერთი უბრალო რუსეთის და საფრანგეთის მოქალაქე ბიძინა გვეწვია ტურისტული ვიზით. მოეწონა ქართველი ერი და გადაწყვიტა მათი გაბედნიერება. ტელეკომპანია მაესტროს, რომელიც ჩემთვის პირადად შეუფასებელია, განუცხადა, რომ სამმაგ შეუფასებელ ფულად გიყიდითო და თქვენ ცხეირი და მე ცხეირი. ერთი სიტყვით, ჩემს მაღალს საგარეო ინვესტიციებშიც ვაჯობეთ და კიდევაც უფრო გავიმყარეთ პოზიციები ქართველი ხალხის თვალში. შენ კიდევ ტურისტო ბიძინა, მიდი სანამ აქ ხარ, მიდი უშველე საქართველოს რამე, თორემ მომავალში შეიძლება რომელიმე ჩვენმა კონსულმა საქართველოს ვიზაც აღარ ჩაგირთხას და უყაროთ მერე ერთმანეთს ქართულ, რუსულ, ფრანგული კაკლები. შემომხედეთ ზურფასო ტელემაყურებლებ, 10-15 წამი დამაკვედით და მიხვდებით, რომ ჩემს ტელევიზიას მხარდაჭერა ჭირდება და მხარდამჭერებიც არ გვაკლია. ჩვენ გამოვდივართ კონკრეტული ინიციატივით, რომ სავალდებულო გახდეს კანონის დონეზე ყველა საქართველოს ტელევიზიისთვის ყველა იმ ოფიციალური მაუწყებლის ჩართვა თავის სისტემაში, რომელსაც აქვს ლიცენზია. ამას ყველაფერს ჭირდება საკანონმდებლო დონეზე სერიოზული უზრუნველყოფა და მხარდაჭერა და ჩვენ ახალი მემარჯვენეები ვაცხადებთ, რომ ვიქნებით ლობისტები სწორედ მედიისა. კიდევ ერთი ახალი ლობი გამოგვიჩნდა. თქვენ გენაცვალეთ ბიჭებო რა. ქრისტიან დემოკრატები ხომ ავითვალისგან გვიცავდნენ და ახლა მემარჯვენეები მოგცემენ სარჩოს და პარლამენტში განიხილავენ საკაბელო ტელევიზიების პრობლემას. მაგრამ მაინც ეჭვი მაქვს, რომ პარლამენტში ხელფასებმა დაიგვიანა და ამიტომ გააქტიურდნენ ბატონი მემარჯვენეები. არა, ხელფასებმა რა, ეხა მე რა შეიძლება ბანკომატმაც გაჭენდა და სულ ეგ არის ეხა მთელი პრობლემა, მაგრამ მოდით ეხლა წიაღსვლაში შევცურდეთ და რემე შეთქმულების თეორია დავწერთ. ივანიშვილმა ხომ შემოგთავაზა: აჰა მაესტრო, შენ თუმანი და გაიხადეო. ხო და ნაციონალები და მათი თანამგზავრები აღშფოთდნენ, ეხლა იფიქრეს ჩვენგან ნაცემი და ტანჯული მაესტრო ხელს შეიკნებს ყველაფერზე და ადვილად მიეყიდება ივანიშვილსო. ასე რომ არ მოხდეს, ეხლა ცოტა უფრო ნაკლები მაცახი უნდა გადაუჭიროთ მაესტროსო, ხო და მე ველოდები, რომ სულ მალე ჩემს გადაცემას მთელი ინდონეზია უყურებს. მაგრამ რა გამორიცხულია ეხლა ივანიშვილიც ხელისუფლებასთან შეთანხმებით რომ მოქმედებდეს და მაგალი ხომ რუსეთის თამაშ თამაშობს? ვითომ ტერია და ამ დროს დასავლეთ თვალებს უხვევენ, ხო? აი ასე უნდა ეხლა მე მგონი ეს მაღალს ბიძინა ივანიშვილის ხელით მაესტროს ჩაძირება.
მე მგონი რაღაცა სიმართლესაც მიუახლოვდით ნაწილობრივ. მაგრამ მაინც შეთქმულების თეორია ბიძინა. ეროვნულმა კვლევინგ კომპანია NDI-მ კიდევ ერთი კვლევა ჩაატარა და საზოგადოების აზრი გაიგო. შესაბამისად ამ კვლევის შედეგები ჩვენს გაგვაცნო. ჩვენი კვლევის ისტორიაში პირველად გამოკითხულთა უფრო მეტი პროცენტი მიიჩნევს, რომ ქვეყანაში დემოკრატია. ამ სიუჟეტის ნახვის შემდეგ დავფიქრდი. ნეტა მეხომარ მესმის დემოკრატიის შინაარსი სხვანაირად მეთქი ხო? ნეტა რა არის იმისთანა, რომ გამოკითხული ადამიანების უმრავლესობა მაგიარა ჩვენთან მისი არსებობა თქო და მაშინვე მივხვდი. ეს არის ისეთი რამ, რაც ხელისუფლებას ყველაფრის კეთების საშუალებას აძლევს. ისე რომ პროტესტის გზნობაც არ უჩნდება არავის. დემოკრატიის ეგიდით შეიძლება გააძვირო ყველაფერი და შესაბამისად შემოსული თანხების უმეტესობა შარვლის ყველა ჯიბეში თანაბრად გადაინაწილა. მთავრობის წევრები გაუშვა ბიზნესმენების მოსაზიდად და შემდეგ ყველა მოზიდული ინვესტორი ხანგრძლივი ვადით ჩასვა სატუსაგოში, სანამ სასურველ ინვესტიციას არ განახორციელებინებ. დემოკრატიის სახელით შესაძლებელია ისეთი კონსტიტუციის მიღებაც, რომელიც შენს მომავალ კეთილ დღეობას უზრუნველყოფს. აი, თუ არ მოგეწონება ქუჩაში გამოსული რამდენიმე ასეული კაცი, შეგიძლია მათ სათითაოდ დაუშინო რეზინის ვაზნები, შემდეგ ითქვა, რომ ყველა დემოკრატიულ სახელმწიფოში ასე ხდება. და თქვენ რა გონიათ ახლა ხალხო? ხელისუფლება რატომ აკონტროლებს ამდენ მედია საშუალებას? იმიტომ რომ დემოკრატია არის საქართველოში და ხალხიც უნდა ხედავდეს ამას. ხო და ყველა ნამდვილ ქართულ დემოკრატიას შეუძლია მოვიდეს, დაგჭიპოს, დაგჭაგროს, სულში ჩაგვაფურთხოს და თან გვეძახოს. აი, ეს არის დემოკრატია და აბა ახლა თქვენ სხვას რას ელოდით? ისე კიდევ კარგი არსებობენ ეს კვლევინგ კომპანიები, თორე ახლა ვინა მიხელდა მე თვალს გეც. მე ვიცოდი რომ ნომერ პირველი რეფორმატორები ვიყავით. ვიცოდი რომ პოლიცია ხალხის სერვისია. ვიცოდი რომ ბიზნესის დაწყების სიმარტივით პირველები ვიყავით. ვიცი რომ პირველები ვართ ყველაზე მაღალი პრეზიდენტის სკოლაში. ყველაფერი ვიცოდი, მაგრამ ამაშიც თუ მაგრები ვიქნებოდით, ვერც კი წარმომედგინა. საქართველოს პროფკავშირების თავმჯდომარე საუკეთესო პროფკავშირული ჯილდოს მფლობელი გახდა ამსტერდამში მსოფლიოს პროფკავშირების მიერ ორგანიზებულ კონფერენციაზე. 14 ნომინანტს შორის დედოფალ ელისაბედ ველესკესის ჯილდო სწორედ ირაკლი პეტრიაშვილს გადაეცა. მთელი საქართველოს პროფესიული გაერთიანების ლიდერმა ამ ჯილდოთი საქართველოს პროფკავშირის მხარდაჭერა გამოხატეს. საქართველოს ევროპის ნაწილია, საქართველოს პროფკავშირები კი ევროპის პროფკავშირების ერთიანი ოჯახის წევრი განაცხადა საერთაშორისო პროფკავშირების ლიდერმა კონფერენციის დასასრულს. ისე რაცო მარტო აქამდე უნდა დაჯილდოებულიყო კაცო ჩვენი პროფკავშირი. აქამომდის უნდა ზიარებოდა დიდებას და ვაკას. მე შევეცდები გავიხსენო ყველა ის სასიკეთოდ დადებული აგური, რომელსაც პროფკავშირები დებდა ქვეყნის დემოკრატიის მშენებლობისთვის. მე მახსენდება სამარშრუტო ტაქსების გაფიცვა ამ გაზაფხულზე, როდესაც ახალი მანქანები უნდა შემოიყვანა მერიას და თან პირადად გიგი მთქვა, რომ 5 წელი არ გაძვირდება მგზავრობა, ხო? ეს გაფიცვა იმით დამთავრდა, რომ მანქანის მძღოლები დაარბიეს, დაშალეს და აიძულეს იმ პირობებში ემუშავათ, რასაც თავაზობს ხელისუფლება. რა თქმა უნდა, პროფკავშირების დამსახურება არ არის, საერთოდ მძღოლის პროფესია არსებობს. ასევე მახსოვს ექიმების პროტესტი, როდესაც საავადმყოფო საავადმყოფოზე ჰიდდნენ და ექიმებს უმუშევრებს ყოლებდნენ ქუჩაში. რაღაც მომდა, აქაც ჩვენი პროფკავშირები ჩაებნენ საქმეში და ექიმების პრობლემა ისე გადაწყვიტეს, რომ დღეს ყველა ექიმი კმაყოფილია და ესე იგი თავს დაცულად გრძნობს. ასე იყო პროფესორ მასწავლებლების შემთხვევაშიც და მოკლედ ახლა რომ ვთქვათ, ამ ჩვენს პროფკავშირებს დიდი შრომა აქვს გაწეული თავის სფეროში. დიდი. ახლა აბების ეთერში რეკლამიცინის მიღების დრო. რეკლამიცინი ჩვენს ეთერში. ახალო მემარჯვენეებო, რადიკალ მემარცხენეებო, შავკურთუკიანო ცენტრისტებო, საციებო, ყველას, ვისაც მარათონიდან გავარდნის საფრთხე გემუქრებათ, საკაბელო ტელევიზიები, ამ კონკრეტულ შემთხვევაში კი მაესტრო, მომსახურების სრულ პაკეტს გთავაზობთ. გამოგვიყენეთ და ჩაიწერეთ თქვენთვის პოლიტიკური ქულები. მაგრამ ქულებიც რომ არ ჩანს? ლობირება, ლობირება, ლობიობა არ არის. ჯორვილის სიამაყე და თავისუფალი მედიის რისხვა ბიძინა ივანიშვილი აცხადებს, რომ შეიძლება ნებისმიერი მოქალაქის მოქალაქეობას სამჯერ მეტი ფასით. ასევე განავითარებს თავის მოქალაქეობრივ გრძნობას 15%-ით და 2 წლის შემდეგ სახელმწიფოს უკან დაუბრუნებს სიმბოლურ ფასად ევლარა. ბიძინა ივანიშვილი, ფსევდო მოქალაქეობას და მიშისტობას არ ყიდულობ. ვაიმე, მგონი ოცნება გიხდებ. მგონი ამთავრობის არსებობას აზრი ეძლევა, მგონი ნატო კარს მიიღებს.
შეერთებული შტატები ნატოსა და საქართველოს ურთიერთობის ახალი ეტაპის მომხრეა ჩიკაგო სამიტამდე რამდენიმე თვით ადრე ნატოში ამერიკული დელეგაციის ხელმძღვანელი საქართველოს იმ დამსახურებაზე ამახვილებს ყურადღებას, რომელიც ქვეყანამ ალიანსის წინაშე გაწია. კერძოდ საუბარია ერაყსა და ავღანეთში ქართული კონტინგენტის სამსახურზე. მაკტერნერი ღიად მიანიშნებს, რომ ჩიკაგო სამიტამდე შეერთებული შტატები საქართველოსთვის მაპის მინიჭებას დაუჭერს მხარს. ამ განცხადების მიუხედავად თბილისში კონკრეტულ პროგნოზებს არ აკეთებენ, თუმცა სამიტამდე დარჩენილ შვიდ თვეს ქართული მხარე აქტიური კონსულტაციების რეჟიმში მუშაობს ნატოს წევრ ქვეყნებთან. აჰა, ჩემი მაგალი სოფლი ტყუილად არ დაღვრილა. აგერ ამერიკელები ამბობენ, რომ ავღანეთში და ერაყში იმხელა დახმარება გაგვიწია, რომ ნატოში უთუოდ უნდა მივიღოთო. ნატოს შემდეგ სამიტამდე დარჩენილია 7 თვე. ჩვენი ხელისუფლება აქტიურად გამოიყენებს ამ დროს იმისთვის, რომ ნატოში მიღების შანსი გაგვეზარდოს. ანუ როგორც თქვენ ნატოში მიგვიღეთ და ავღანეთში კი არა, ჩრდილო კორეაში შევიყვან ჩვენ ჯარებს და თუ თქვენ გარანტიას მოგცემთ, რომ ჩვენ ნატოში შევალთ, მუამარ კადაფის პირდაპირ გია თორთლაძე ჩაგაბარებთ თავისი ხელით და მე ლიბიაში ჩვენ სამშვიდობოებსაც ჩავაყენებთ. თუ საჭირო გახდა, დავკარგავთ ტერიტორიებს და მე ვიწუწუნებთ. დავცხებთ რუსეთს, პუტინს კუდით ქვას ფასროლირებთ, გავაძვირებთ ცხოვრებას, ჩამოვიყვანთ სარკოზის ბიძაშვილებს, ობამას გაუგზავნით აჭარულ სიგარებს და რა ვიცი, ახლა კიდე რა გავაკეთოთ, რომ ნატოში მივიღოთ კაც. კი ბატონო, პირადად მე ხმას მივცემ სააკაშვილს, შემდეგ საპრეზიდენტო თუ საპარლამენტო თუ სამონარქიო თუ საპატრიარქო არჩევნებში, კაცო. მგონი ახლა ამაზე მეტის გაკეთება ჩვენ ქართველებს ახლა არ შეგვიძლია, მაგრამ ისე რა მანერვიულებს კაც. მე ხომ ვიცი, ჩემი მაგალი რომ იყვის ნატოში შევდივართო, ეს ისეთივე ფაიზაღია, როგორც ის რომ ნატო არასოდეს მიგვიერებს. საპარლამენტო ფრაქცია ქრისტიან დემოკრატების წევრი რატი მაისურაძე დედაქალაქის მერს მოუწოდებს არ გააძვიროს მეტროთი მგზავრობის ღირებულება. როგორც პარლამენტის დღევანდელ პლენარულ სტომაზე გამოსვლისას რატი მაისურაძემ განაცხადა, ვრცელდება ინფორმაცია, თითქოს მეტროთი მგზავრობის ღირებულება უნდა გაიზარდოს, რაც დაუშვებელია. ეს არის ამონარიდის საინფორმაციო სააგენტო IPN-ის სტატია. უფ, კარგი, ახლა შეკაი ქრისტიან დემოკრატო. ინფორმაცია თუ ვრცელდება და ჭორის დონეზე იცი ეს ყველაფერი, ის აღარ უნდა იცოდე, რომ ეს ხელისუფლება ჭორებით არასდროს ხელმძღვანელობს. აი, როდის ერთხელ გავრცელებულა ჭორი, რომ ხელისუფლება რამის გაძვირებას აპირებს, ა? თუ ესენი რამის გაძვირებას აპირებენ, იმაზე ადრე ძვირდება, სანამ ეს ყველაფერი ჭორის დონეზე გავრცელდება. აი, სად იყო ახლა ჭორები ნაგვის გადასახადი, რომ დენის გადასახაც მიაბეს, ა? ეგრევე გვახარეს რომ გავაძვირეთო. ან მინელოდებოდა ახლა მარშუტკებით მგზავრობის საფასური ამხელა რომ გახდებოდა. ხო და ახლა რადგან ეგ ჭორია, მე ვერ დავიჯერებ, რომ მეტროთი მგზავრობა გაძვირდება. და ისა პრინციპში თუ გაძვირდა, მე რა მოხდა კაც? გაძვირების ეს შემთხვევა არც პირველი იქნება და შესაბამისად უკანასკნელიც ჩვენი დღისთვის იყოს. და საერთოდ რა დაგვიჩივლია, რომ ახლა მეტროთი მგზავრობის საფასურის გაძვირება დაგვიჩივ? ვინმეს დავადანაშაულებ თამაში სახში ბევრსაც გავაკრიტიკებ და გულხელ დაკრეფილი დაველოდებით ისევ ისე იმ ვიღაც მხსნელს, რომელსაც აქამდე ველოდებოდით. საპარლამენტო უბრალესობის წევრი დეპუტატი ეკა ხერხეულიძე ოპოზიციას ფულზე გაყიდვის სურვილს ამჩნევს. ამის შესახებ ეკა ხერხეულიძემ პარლამენტის დღევანდელ პლენარულ სტომაზე ბიზნესმენ ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში მოსვლასთან დაკავშირებით გამართული დებატებისას განაცხადა. ეს იყო ნაგვესი საინფორმაციო სააგენტო ინტერპრეს ნიუსიდან. ხედავთ რა სურვილი ამოიკითხა ეკა ხერხეულიძემ ოპოზიციონერების თვალებში. თურმე ზდომებიათ ოპოზიციონერებს, რომ მილიარდებად გაიყიდონ ბიძინა ივანიშვილს. აი ესე ხელისუფლებამ რომ შეიძინა second hand-ში ოპოზიციონერები და მერე კონსტრუქციული ოპოზიცია რომ დაარქვა, ფული არ გადაუხდია? ან ის საარჩევნო გარემო რომ გაუმჯობესდა ერთი თვალის დახამხამებაში, რა, ეხლა ამ გაუმჯობესებაში ვინც დაეხმარა, გამოდის რომ რა, ესე მწმანე ფულები არ გადაუხდიათ? ხელისუფლებას გულის, ხო? უბრალოდ საბაზრო ეკონომიკაზე რომ არის სიმღერა ეს, ხო გახსოვთ? თუ ფული გავს, შენი ვარ, თუ არა და ბიზნესიო. ეტყობა თქვენი გარკსმენიათ, ქალბატონო ეკა. ხო და თუ გაქვთ მილიარდები, გადაუხადეთ თქვენს ოპოზიციას და ისევ თქვენ აგიზუზუნებენ თვალებს. თუ არა აგერ მოვა ბიძინა და მე იმას ეყოლება კონსტრუქციული და რადიკალური ოპოზიციაც კი. ჩემთვის კი პრინციპში სულ ერთია, ხა თქვენ იქნებით თუ ოლიგარქები. დამოუკიდებელ და მიუკერძოებელ მედიას ახლა მაინც არც ერთი თქვენგანი არ აღიარებს და აბების ეთერს ტრადიციულად პოლიტიკოსთა ხუთ საუკეთესო ფრაზას ვუთმობთ. იცინიან და იცინიან პოლიტიკოსებ. მეხუთე ადგილი. მეხუთე ადგილზე გავიდა იტალიური გავლენიანი გამოცემა, რომელიც სარკოზის საქართველოსი ვიზიტის შესახებ წერს. ისე დავითს თუ თაგვის გული აქვს, ვერ იქნება გოლიათის დამამარცხებელი დავითი.
Kavlenieni italiuri gamonceba Corriere della Sera Nicola Sarkozy sakartveloshi vizitis shesakheb vrtsel statias akveqnebs. Sataurit Saprangetis pirveli piri Kavkasis patara respublikas mtkitse mkhardacheras utskhadebs. Statis dasatsqishi prezidentebis gamoslobis mtavari gzavnilebia gamotanili. Sarkozys sitqvebi kmara rusuli munkara da Saakashvilis fraza. Sabchota kavshiri agarasodes dabrundeba. Publikatsiis avtori prezidentebis gamoslvas tavisuflebis moedanze tavadats esrevoda. Misi sitqvebit Nicola Sarkozy kartveli Davitis gverdit idga, romelis Rusetis Goliats ebrzvis. მეოთხე ადგილი. მეოთხე ადგილზე ჩემი მეგობარი ენდი აი გავიდა. ერთი კარგი გამოკითხვა საპრეზიდენტო არჩევნების წინაც გვინდა, ბატონო ენდი. და მე ნახეთ რომ უფრო მაღალი მაჩვენებლები გექნებათ. არის თუ არა საქართველოს დემოკრატია ამ კითხვაზე დადებითი პასუხი გამოკითხულთა 45%-მა გასცა, რაც წინა კვლევებთან შედარებით მაღალი მაჩვენებელია. მესამე ადგილი. მესამე ადგილი სათნო პრემიერს ნიკა ნიკოლოს გილაურს ხვდა წილა. კაცი რომ აბუდაბიში ამას იტყვის, ის თავის ქვეყანაში რაღაც იზრდებს, კეთო. ცნობილია რომ სოფლიო დღევანდელი ეკონომიკური კრიზისის ფონზე საქართველო არის ერთ-ერთი მთავარი მოხსენებელი როგორც ეკონომიკური მოდელი რომელმაც გაამართლა და რომელიც მიუხედავად ეკონომიკური კრიზისებისა არ აგზელებს ზრდას, იზიდავს ინვესტორებს და ხმის სამუშაო ადგილებს. ძალიან მნიშვნელოვანია რომ მეტპირადად მონაწილეობ ანტიკორუფციულ ჯგუფში, სადაც ერთ-ერთი მთავრობის წარმომადგენელი სწორედ მე გახლავართ, სწორედ საქართველოს მოდელი არის აღებული იმ მოდელად, რომელიც უნდა გამოიყენოს სხვებმა. მეორე ადგილი. არ ვიცოდი მეორე თუ პირველი ადგილი მიმენიჭებინა ბატონი შაშკინისთვის, თუმცა ამას რა მნიშვნელობა აქვს? ჩვენ ხომ ისედაც ყველაფერში პირველები ვართ. დედის ზვლებს გვაყრის დიდი მოსკოვი თავზე, მაგრამ ვერ მივარტვით ამ ზვლებს სათითაოდ ვტენით უკან იმ დიდ რუსეთს, იმ დიდ უკანალში. ქვეყანა, რომელიც აქვს ოკუპირებული ჩვენი ტერიტორიები, ცდილობს რომ გადაიღოს ჩვენგან მაგალითი იმ რეფორმების, რომელიც ხორციელდება ჩვენ ქვეყანაში, რაც მეტყველებს კიდე ერთხელ იმაზე, რამდენად წარმატებული ქვეყანა არის საქართველო და რამდენად წარმატებული რეფორმები ხორციელდება ჩვენ ქვეყანაში. პირველი ადგილი. პირველ ადგილზე ჩემი ძუძუმტე პარტია ლეიბორისტები მოხდა. კაცო, შალვა, რამდენჯერ გითხარი რომ შენს თანაპარტიელებს ასწავლის სიტყვა სააკაშვილი სწორად მოხმარე? ეგრე კი არა, კაცო, როგორც ეგენი ამბობ. აი ესე შეროქჩვევია. ჩვენ დავამხობთ კაცობრიობის ურჩხულს, ტირანიის იმპერატორს და ყარყარე სააკაშვილს. მას ქუთაისის პარლამენტიდან ძაღლივით გამოვაცხებ და ხალხს გადავცემთ გასასამართლებ. აი, ეს არის შენი სკოლა, ჩემო შალვა. 7 ნოემბერს გვეძლევა უნიკალური შანსი. შევიკრიბოთ რუსთაველის გამზირზე, რათა გავაპროტესტოთ ხელისუფლების უკანონობა და მოვიცილოთ ქვეყნიდან ქვეყანაში არსებული ყველა უბედურების სათავე სააკაშვილი. ეს გახლავთ გარესამა ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. თუ მიიღებთ სხვა აბებს,